თბილისის ცენტრში ყოფილი აბრეშუმის ქარხნის ტერიტორიაზე ბიძინა ივანიშვილის ცათამბჯენების პროექტი ისევ განახლდა. დოკუმენტი გასაიდუმლოებულია, კახიკალაძის უწყება ამდრომდე არასაჯაროვებს ოლიგარქის ცათამბჯენების პროექტს. არადა უკვე მეორე დღეა დოკუმენტი დედაქალაქის მერიას გადაეგზავნა. რა შეცვალეს და რა დატოვეს უცვლელი ცათამბჯენებში, ამის გარკვევა ამდრომდე შეუძლებელია. ეს არ არის ერთადერთი პროექტი, რომელსაც ივანიშვილი დეველოპმენტის მიმართულებით ახორციელებს, მაშინ როდესაც მას თავისივე სიტყვებით სერიოზული ფინანსური კრიზისი აქვს და ფაქტობრივად სანქციების ქვეშ იმყოფებაო ქართული ოცემის წევრები გვეუბნებიან, მაშინ ხომ არ არის ეს საეჭვო წარმომავლობის ფული, მათ შორის რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე აქტუალურია შეკითხვა, ხომ არ არის ფონდში რუსი სანქცირებული ბიზნესმენების ფული და ფონდის ანგარიშები, როდესაც გასაიდუმლოებულია, როდესაც პროექტი თბილისის მერიაში გასაიდუმლოებულია. ათქვა უდა ყველაფერი ეს გვჩვენს ეჭვს, რომ ყველა ეს კითხვა არის სამწუხაროდ სწორ კონტექსში დასმული. ტრანსპორტისა და ურბანულ სააგენტოს ქართულ ჯგუფმა პროექტი გასული წლის 31 დეკემბერს წარუდგინა. თუმცა მერიამ პროექტი დაახარვეზა, რის გამოც მისი განხილვა შეწყდა. გუშინ კი მერიის მუნიციპალურ სამსახურს პროექტის განაშენიანების რეგულირების გეგმა ხელახლა წარედგინა. დამკვეთი კომპანია კოსტავა 69, რომლის დირექტორი ბიძინა ივანიშვილის დიშვილი კახა კობიაშვილია, ხოლო 100%-იანი წილის მფლობელი ფონდი ქართულ. ოლიგარქის ფონდს მრავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობა ყოფილი აბრეშუმის ფაბრიკის ტერიტორიაზე, თბილისის ერთ-ერთ ყველაზე რთულ სატრანსპორტო კვანძთან, გმირთან მოედანთან სურს. Ну лагуна вере традиционно თბილისელებისთვის იყო განსაკუთრებული და ძალიან საყვარელი ადგილი, რომელიც ბიზნესში ივანიშვილმა ჩაობა ჭაობა და ბაღაყების საყვარელ ადგილად აქცია, ისე რომ თითითიზე არ დადებულა აქ არაფერზე წლებია უკვე და გადაწყვიტა ახლა რომ აქციოს ეს ტერიტორია სამშენებლო პოლიგონად და თავის მილიარდებს და მილიონებს დამატებით მილიარდები და მილიონები შემატოს. აბრუთულია მხოლოდ განცხადების ნომერი და რა ხდება ამ განცხადების ნომერს უკან რა შეცვალეს არაფერი არ ჩანს. ბურუსით მოცული პროექტი, რუსული კავშირები და მილიონების შოვნის ახალი გზა მოქალაქეების ხარჯზე. ასე აფასებენ ხელისუფლების ოპონენტები ბიძინა ივანიშვილის ცათამბჯენების იდეას. ოპოზიციისთვის გაუგებარია, რა თანხას ხარჯავს ოლიგარქი ამ პროექტებზე და ხომ არ არის ის სანქცირებული რუსული ფული. პოლიტიკოსები დარწმუნებულები არიან, რომ ქვეყნის ჩრდილოვანი მართველის მორიგი ახირების სრულეში მოყვანა უკვე გადაწყვეტილია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ფონდი ქართულ, რომლის ფინანსები კანონის მოთხოვნის მიუხედავად კვლავ გასაიდუმლოებულია. ცათამბჯენებზე კალაძეს სხვა უფლებაც არ ექნება, რომ რაიმე გადაწყვეტილება მიიღოს. ანუ კალაძე მას მისცემს საოცრებლად ამ ცათამბჯენების აშენების უფლებას და ნუ რა თქმა უნდა დოკუმენტალურად ყველაფერი იქნება მოწესრიგებული, იმიტომ რომ კანონი მოერგება ივანიშვილს და ივანიშვილი მოარგებს კანონს მის ასე ვთქვათ ბიზნეს საქმიანობას და კალაძესაც არავინ არ ეკითხება ამ შემთხვევაში არაფერს, იგი გასცემს ნებართვას, რადგან ბიძინა ივანიშვილს ეს სურს. რა სერიოზული პრობლემები შეიძლება მოუტანოს 65 სართულიანმა ცათამბჯენებმა თბილისს? ცნობილია, რომ ოლიგარქის ცათამბჯენები დედაქალაქის ყველაზე მაღალი ნაგებობები იქნება. პროექტისთვის ქალაქის ცენტრის სარეკრეაციო ზონის სტატუსს დაკარგავს. შეიცვლება ტერიტორიის განაშენიანების გეგმაც. სპეციალისტები დარწმუნებულები არიან, რომ სატრანსპორტო კოლაფსი და ქალაქის ისტორიული იერსახის რღვევა გარდაუვალია. ზონა, რომელიც გარშემორტყმულია ძეგლი სტატუსის მქონე შენობებით, ეს არის იგივე ცირკი, ეს არის ეგრეთ წოდებული 11 სართულიანი შენობა, ეს არის უფრო ზემოთ პიქრის გორისკენ და უნივერსიტეტის შენობა. აი ამ ძეგლთა არეალში, ისტორიულ ზონაში ასეთი ტიპის განაშენიანება არის ნამდვილად მიუღებელი ქალაქისათვის, მაგრამ ეს განაშენიანება რომ იყოს არაისტორიულ ზონაში, მაშინაც მიუღებელი იქნება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი გადატვირთული ტერიტორია ქალაქში, რომლის ასეთი ტიპის განაშენიანებით ჩვენ კიდევ უფრო ვამძიმებთ იმ სიტუაციას, რომელიც სიტუაციას დღეს ქალაქში არის. ექსპერტები მოსალოდნელ ეკოლოგიურ კატასტროფაზე საუბრობენ და თბილისის მერს მოუწოდებენ არ გასცეს ცათამბჯენების მშენებლობის ნებართვა, მით უმეტეს იმ ზონაში, სადაც მშენებლობები ისედაც უკონტროლოა. ამხელა სართულების მშენებლობა, როდესაც არ იცი ვინ არის უკან, ანუ რა პროფესიონალი, როგორი პროფესიონალები არიან უკან, თქვა რა გეოლოგია არის გაკეთებული, როგორ არის სეისმური დატვირთვები გაკეთებული, იმიტომ რომ გეოლოგიასთან ერთად აქ უკვე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სეისმურ დატვირთვებს თუ ზრდით შენობას ვერტიკალში. აი ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ეს არის სერიოზული პრობლემა ამ ქვეყნის და ჩვენ თუ ამ კუთხით
ნაბიჯები სასწრაფოდ არ გადავთქვით, შეიძლება ძალიან არასასიამოვნოდ და უარყოფით შედეგებამდე მივიდეთ. პროექტი გასაიდუმლოებულია, თუმცა ფაქტია, რომ ბიძინა ივანიშვილს კიდევ ერთი ახირების სასრულება მოქალაქეების ხარჯზე დაჩქარებულ ვადებში სურს. რაც ნიშნავს იმას, რომ დედაქალაქის ცენტრში უნიკალურ ადგილას ოლიგარქის გამდედრებისთვის სამშენებლო სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება.